საქართველოში ევროკავშირის ელჩის პაველ ჰერჩინსკის განცხადებით, ევროკავშირმა საქართველოს თავდაცვის სფეროს მხარდასაჭერად გამოყოფილი 30 მილიონი ევრო გაყინა. ელჩის თქმით, ეს მხოლოდ პირველი ნაბიჯია და ევროკავშირის პირდაპირი დახმარება საქართველოს მთავრობისადმი შემცირდება. შევეცდებით პირდაპირი დახმარება სამოქალაქო საზოგადოებასა და მედიისკენ გადავიტანოთ, აღნიშნა მან. Თავდაცვის დეპარტამენტის რთული, მაგრამ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა საქართველოში მომავალი სამხედრო წურთნების გადადების შესახებ. ასე ეხმაურება ამერიკელი სენატორი ჯინ შაჰინი საქართველოში ღირსეული პარტნიორის სწავლების გადადებას. როგორც ის აღნიშნავს, ეს შეფერხება ასახავს იმ ფორმულირებას, რომელსაც ის ამყარებდა კომიტეტის მიერ მიღებული ეროვნული თავდაცვის ავტორიზაციის აქტში, რომელიც მოითხოვს საქართველოსთან თავდაცვის თანამშრომლობის გადახედვას უცხოელი აგენტების კანონის მიღების შემდეგ. შეგახსენებთ, ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტის განცხადებით, ამერიკა საქართველოს ორმხრივი ურთიერთობების ყოვლის მომცველი გადახედვის ფარგლებში, ამერიკის შეერთებული შტატები განუსაზღვრელი ვადით გადადებს საქართველოში ღირსეული პარტნიორის სწავლებას, რომელიც თავდაპირველად 2024 წლის 25 ივლისიდან 6 აგვისტომდე იყო დაგეგმილი. საქართველოსთან ჩვენი თანამშრომლობის დიდი ნაწილი ამჟამად გადახედვის პროცესშია. ამის შესახებ პრეზიდენტ ბაიდენის სპეციალურმა თანაშემწემ და თეთრი სახლის ეროვნული უშიშროების საბჭოს ევროპის მიმართულების ხელმძღვანელმა მაიკ კარპენტერმა განაცხადა. მისი თქმით, თეთრ სახლში ხედავენ, რომ საქართველოს მთავრობამ საგარეო კურსი იცვალა და ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ევროატლანტიკური ინტეგრაციის პერსპექტივის თვალსაზრისით არასწორი მიმართულები წავიდა. ამერიკის მთავრობის მაღალჩინოსნის განცხადებით, ამერიკა დიდი ხანია მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების 60-ზე მეტ რაუნდში საქართველოს მხარდასაჭერად და შესაბამისად იმის ხილვა, რომ ქვეყანა დასავლურ ღირებულებებთან შეუსაბამო გადაწყვეტილებებს იღებს, შეშფოთებას და გულისწყვეტას იწვევს, აღნიშნა მან. კარპენტერი ამბობს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების ქმედებები შეუსაბამოა ნატოსა და ევროკავშირის და ზოგადად დასავლურ სტანდარტებთან. ვაშინგტონში დღეს ნატოს სამდღიანი სამიტი იწყება. ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა სამიტზე საუბრისას განაცხადა, რომ უკრაინის მხარდაჭერა ნატოს ყველაზე გადაუდებელი ამოცანა იქნება. მისი თქმით, მოკავშირეები შეთანხმდებიან უკრაინის ფინანსურ დახმარებაზე და ის ასევე ელის უკრაინისთვის უფრო მყისიერ სამხედრო დახმარებას. ალიანსის გენერალურმა მდივანმა ხაზი გაუსვა, რომ ყველა ეს ელემენტი ქმნის წინაპირობას უკრაინის ნატოში გაწევრიანებისკენ. მისი თქმით, სამიტის თემები ასევე იქნება შეკავება, თავდაცვა და გლობალური პარტნიორობა. გენერალურმა მდივანმა სამიტზე მიიწვია ავსტრალიის, იაპონიის, ახალი ზელანდიის და კორეის რესპუბლიკის ლიდერები თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავების მიზნით. ნატოს სამიტ საქართველოდან საგარეო საქმეთა მინისტრი დაესწრება. ამასთან ილია დარჩიაშვილი მონაწილეობას მიიღებს 10 ივლისს პარტნიორი ქვეყნების ფორმატში დაგეგმილ საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაში. ის ასევე დაესწრება სამიტის ფარგლებში დაგეგმილ სხვა ღონისძიებებს და გამართავს ორმხრივ შეხვედრებს. უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთის სარაკეტო დარტყმების შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 37-მდე გაიზარდა, დაშავდა 170 ადამიანი. ინფორმაციას უკრაინული მედია ქვეყნის პრეზიდენტზე ვოლოდიმირ ზელენსკიზე დაყრდნობით ავრცელებს. დაშავებულებს შორის 13 ბავშვია. ამასთან, უკრაინის საგანგებო სიტუაციების სამსახურის ინფორმაციით, მაშველებმა 19 ადამიანის გადარჩენა შეძლეს. მომხდარს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რუსეთის სისასტიკის შემზარავი შეხსენება უწოდა. მისი თქმით, ამ კურაჟის უკრაინელ კოლეგა ვოლოდიმირ ზელენსკი შეხვდებოდა მოკავშირეებთან ერთად. გამოაცხადებს ახალ ზომებს უკრაინის საჰაერო თავდაცვის გასაძლიერებლად. გერმანიამ უკრაინის შეიარაღებულ ძალებს სამხედრო დახმარების ახალი პაკეტი გადასცა, რომელშიც შედის საბრძოლო მასალა, რადარები და უპილოტო საფრენი აპარატები. როგორც გერმანიის ფედერალურ მთავრობაში აცხადებენ, იარაღის მიწოდება ხდება როგორც ბუნდესვერის მარაგებიდან, ასევე სამთავრობო იარაღის პროგრამით დაფინანსებული მიწოდების გზით. დახმარების ახალი პაკეტი მოიცავს საბრძოლო მასალას, ლეოპარდ 1-ის საბრძოლო ტანკებისთვის, პატრიოტის საზენიტო სარაკეტო სისტემას სათადარიგო ნაწილებით და რაკეტებით, ორ საჰაერო სათვალთვალო რადარს და სხვა საბრძოლო მასალას. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა თავის რეზიდენციაში ინდოეთის პრემიერ-მინისტრ ნარენდრა მოდის უმასპინძლა. მხარეებმა არაფორმალური მოლაპარაკებები გამართეს. ამასთან, პუტინმა მიულოცა ნარენდრა მოდის ხელახალი არჩევა პრემიერ-მინისტრის პოსტზე. ინდოეთის პრემიერი მოსკოვში ორდღიანი სახელმწიფო ვიზიტის ფარგლებში იმყოფება.